მესამეებით, მეგობრებო, ახლა ჩვენ მივდივართ დიღომში, სადაც უნდა დავხვდეთ წყალტუბოდან გამოგზავნილ ძაღლს, რომელსაც დაზიანებული აქვს კიდური და ძალიან სავალალო მდგომარეობაში აქვს კიდური. სამწუხაროდ ეს ქუთაისში და წყალტუბოში არ მოიძებნა ადამიანები, რომელიც თავის დროზე აღმოუჩენდნენ ამ ძაღლს დახმარებას და თავის დროზე გამოგზავნდნენ თბილისში სამკურნალოდ. აი ეს მანქანა არის, თუ არ ვცდები. გამარჯობა, თქვენ გასაუბრეთ ხო? გამომყევით და იქ გავჩერდეთ წინელავივლი. კი, ჩამოვიდნენ და ეხლა წავალთ და გადმოვისვათ ძაღლს. გავჩერდებით. სადაც შეიძლება გაჩერება. კი, ჩამოვიდნენ ახლა ამ თვითას. მოიცადე არ ჩამოგვჩეს ის კაცი. ჯერ ძაღლი არ მინახია, არ ვიცი ამ მდგომარეობაშია. გავჩერდეთ არის ადგილი, აი თამაზის მოსულა უკვე. ძერ დაგიჯახო ადამიანები. კი, ეს არის. მე უყვებოდა უკან, კი. ხო. გამარჯობა, თქვენ ახალ გაზ. გამარჯობა, მოგესალმებით. თუ არ შეძუხები, ბაჭი ცოტა უკან, მე არ მეგონა თუ თქვენ იყავით. ნუ პირდაპირ შევიყვანოთ, რა ცოტა უკან რომ მოწიოთ. დედი, ხوار გეძინება, გენაცვალე. არა, დამაძინებს. რა, ჩემხერშია რა. მოდი, მოდი, მოდი. ოპა, კარგია, კარგია. კარგია, აბა, რაფო თეთრი, რაფო. როგორ იმძავრი? ისე, ისე როკიცა, სამედო. ხო, აი ხო ნახავ, ძავს და. მოდი, ჯოხი გამოიღე. დროზე, დროზე გაინჯერი ახლა. ნასირკა, მგონი არ დაწერე. ნასირკა, შეიძლება არ დავჭიდეს, ზადე, ჯერ ჯოხი მომიჭი, გენაცვალე. მოდი, აბა, მომიჭი, მომიჭი, გენ. მე თორე შენინდობა როგორ შეიძლება ხარ ამაში. გოძო ტრაფია. ესე იგივე ხო? აბა. ხარ გადმოხტება უცებ. აი გადმოხტება. აი მე თათი რა დღეში. აი მოვიდა ოდი მოდი შესაძოდა შესაცხამო შე. ჟო. რა გიდა დაიცადე. აი მე თათი აღარა. რა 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 აი მე როგორ ტირიჟ და ვარ ეხა გიშველი კაცო. არა მანქანა აუ საწყას ნახე რა დღეშია. ბიჭო რა არის ის ძეზაღრი 2 დღეარი საავტობუსში არის და შველას ითხოვდა რა. არა ბიჭო იმერეთში ვერ გავიგე ეს ხახი რამ გააბოროთ ესე ხო. ის სული და ვერაფერი ვერქნაშე. რა უთხარი იყო იყო სული ვერაფერი ვერქნაშე. რო ჩამოეყარა გო გამოეგზავნა იმ დღეს ხო შეუნარჩუნებდი ფეხდა მოძრა მე თავისით ეს კანსეჭი რა ეს მოტეხილი ფეხი და მოძრა საწლეს ნახე რა დღეშია. მამას ახლა ამოღება უნდა სახსი და მთლიანად რა. აი შემოკარგო. იმერლებო რა. დედა მყავს იქიდან ძალიან კარგად იცი. რო გამოგეგზავნოთ ეს ძაღლი დროზე ხო ხო შეუნარჩუნებდი ფეხს. 150 კაცი ვეშიადროთ იმერეთში სიცხვილი თქვენი რომ ლარი დაედო თვითონ რო ტაქსისთვის ფული გადაგეხადოთ რა. გავჭა და მოხდა და რა უნდა ეს თვით რა უნდა და სწორია ოსკა გადაგა და ხომ შევწოთ და უგანა დაფიქე ხო ახლა ხელეგზა და ბოდი ბოდი ის ბოდი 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 მეგეში ბოდი და გამოში ბოდი და უშეში ბოდი რაზეა და მოდი. გამოდი. კეთილ, რა უნდა გადავუღო ამ საწოდას ახლა, რათა. შეხედე. აი, კაი, აწე და გადავუღე რა. აი, მე.
სამბრო. რა მიშულობა გვისი არის ზაღლი, საწღალეს? ყვარია თავი მისულა იქაი ყველაფერს. ქუჩი ზაღლი არის, მე დაალო ქუჩი ზაღლი არის. ყურები აქვს მოჭრა, ესე იგი ვიღაცა პატრონობდა ამძახს თავი ზოზე, მარა? წერე ფეხმოტეხილი ალბათ ონახა გაანება თავი რა. როგორი თბილია, მაინც ყველაფერს მიუღა. აი იმას მინდა უთხრა, კობა რო არ თუ ვასალია თუ რა გვარი ხარ? აი შენ ნაბოზვა რომ მართა რომ წერდი სარგებელი, აი ეს არის შემი სარგებელი, აი სიკეთე რო გავაკეთე შემი ფული და შემი ჯიბით. ნაბოზვა რო მიშო. მეტი ნახო სადღაც გაშიოშუაში და თუმცა ესე იგი მე თამაზერის ბაროშვილი ის ვაკეთე თუნი ამაზე რა ზაღლი რა ამ ნაბოზვა რო მოიწოდოს რა. კარგი ნუ გაიშლინე რო. 150 კაცი ვერ შეგროვდი იმერეთში, რომ ლარი დაედო და ფეხი შემენარჩუნებინა ზაღლისთვის. როგორ არ მოვიშალო მე როგორ? ხო. ოი, მე რა ჭკვიანი ხო შეპატარა. მე? რაგვარია? ჩემს მასალა თუ რაღაცა, ხო? ჩემს მაგაცაა. აი დედამისმა რო იბოზადე, იმრუშა. ხო, 150 ლარი გააკეთა თურმე დედამისმა რა და მე მომცა ფული რომ ზაღისილო, ტრანსპორტის ფული გადავიხადე. აი მასალია, დედაშენის ბოდიში ერთი ადგილს რაშონი ფული. დედაშენში მოგეპარო სამ არ გონოდგეს, აბა კარგად იყავ, დიდი მადლობა, გაიხარე. აი ხარ, აი გადავიყარეთ ხოლმე რაღაცი. ესა ჩამოვიდა. რა? ეს გამოვადენილია. ხო, რა? ხო. ეს რა უკან მე შევსი. ორი ფაი გამოდიოდა, რა ქვია? იქ დამხარესაც ყარ არის. გეთი, მაგის გვარად დავერე, რა დავიყარე. ეხლა ამის გადაყანა იმაში, ზოოპლაზაში აზრი არ აქვს რა. 3 საათი ხდება, დილიდან ჩავიყანოთ აიბოში. დიდი დავმუშავოთ, რა ეხლა შევიყავთ დოქომში პირდაპირ, მე აღაჩიდებით რა. პირდაპირ დოქომში შევუყანეთ, კარები გამოუყურეთ. იმ ესე იგი ნაგაზი რო არის. ის ხوار დაუშავებს ამას ამას. არა, ამას ჩავკეტე. მამალი. მამალი. ამას ჩავკეტავ ცალკე და. არა, არა, ეს კი არ ჩაკეტე, ის ჩაკეტე გერმანი რა. ამას განიჩასთან და იმასთან ხობელთან შევიყვან და განიჩას და ხობელს დავტოვებ გარეთ. არა, განიჩას ხობელს შევიყვანო, ხო, ეს ჩილობა ღია ქალას და იმათ არ იმასაც. არა, იმათ გარეთ დავტოვებ იმას. ო, აი რა გაიგოს ხა. ჭკვიანი, ეს შეიყვანი განიჩაზებ ხონერის ადგილა. და ხონოდა რა ქნარ მოყარ მოდიან არ მიყავთ რაცო. მორჩა განიკურნა ეს არის. ხონა წაიყვანა. ხონა წაიყვანა, მაგრამ ჯერ არ მორჩენილა ფეხი. ხარში, კაი, მაშინ. მაშინ რა გავაკეთოთ რა? ო, ბადრო რა გაიგო, ერთ ნომერს მიჭო. დავა მაშინ გამოუში ხონერ და გარინჩა და შეიყვანე. მეგობრებო, მოგეთ ხვადილით გადავიყვა თანდა საიბოში, იქინო პირდაპირ ჩატრა იქნება. ძალიან ცუდია რომ დას ფეხი ვერ შეუნარჩუნეთ, მაგრამ სამ ფეხზე გააგრძელებს ხოვრებას. ხო ხედავს როგორი ძაღლი იყო და როგორი თხოვდა შველაზა. ყველაზე სამწუხარო რა იყო, იცით? რომ ეს ესე იგი მარტო საქართველოს მასშტაბით კი ანახა სოციალური ქსელი საშუალებით. ბავშვებმა, დიდებმა, პატარებმა სხვადასხვა ქვეყნებში ნახეს ეს და ამერიკეს, უკრაინიდან, რუსეთიდან, მოკლედ რა. ხო და რა ვიცი, აბა რა გითხრათ, შემოკარგებო სიცხვილი, თქვენ ცხატობელებო, ქუთაისელებო, ვინც ეს ზაღლი ნახეთ და ფეხებზე დაიკიდეთ რა და თვითონ არის დაგენანათ, დაგედოთ რომ ზაღლი გამოგეგზავნათ წყალტუბოდან თბილისში რა. კაი, წავედი აბა. ხო და გვასალია თუ რა გვარია სკობა. მომიკითხე დედაშენი მაშინ რა. აი ჩემი სარგებელი. თურმე ფულ შოულო, ხო? ზაღლებში. კარგად იყავთ. გამოვთიქეთ. ანდა თუ გიდა რომ შეიყვან იქინა პირდაპირ წადი იქინა კონდეს გააგზავნო. მე წავედი ხო დავისვენო, თუ დავიღალი ზაღა, ხო? ესე ვერ ვატარებ მანქანას. მაშინ გამოვთი რა, ვიდა ხოლმე და ხო გიორგი გააკეთოთ, რა საიბოდა რა. აჰა. დავა.